Status Studio წარმოგიდგენთ. ტექნოლოგიური პროგრესი ცვლის გარემოს, სადაც ვცხოვრობთ. ცვლის სტილს, როგორც ვცხოვრობთ. დროულად გაიგო თანამედროვე ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ, ნიშნავს იცოდე, როგორი იქნება სამყარო ხვალ. ტექნიკური და პროგრამული ინოვაციები, გადაცემაში ციფრული დაიჯესტი. ყოველთვის შაბათს 19:30-ზე, TV3-ის ეთერში. ციფრული დაიჯესტის სპონსორია ALTA. ჩართე იდეა. ციფრული დაიჯესტის ახალი ეპიზოდი ყოველთვის ნიშნავს ახალ საინტერესო ამბებს ტექნოლოგიური სამყაროდან. ბახოს ამით იმის თქმა სურდა, რომ ჩვენ უკვე მზად ვართ გიამბოთ კვირის უმნიშვნელოვანესი სიახლეების შესახებ. გამარჯობა. გიგანტურმა საძიებო სისტემა Google-მა წლის რეიტინგული თემების სია გამოაქვეყნა. 2015 წლის დამდეგს Google-მა გამოაქვეყნა ყველაზე პოპულარული მოთხოვნების სტატისტიკა, რომელიც აინტერესებდა საფირმო სერვისის მომხმარებლებს 2014 წელს. რამდენიმე ნომინაციად დანაწილებული დასრულებითი მონაცემები საძიებო გიგანტის ოფიციალურ საიტზე ყველა ქვეყნისთვის ცალ-ცალკე არის წარმოდგენილი. Google-ის მსოფლიო რეიტინგში ყველაზე პოპულარული საძიებო მოთხოვნების სიაში ნომერ პირველი გახდა ამერიკელი მსახიობი რობინ უილიამსი, რომელმაც დაასრულა სიცოცხლე თვითმკვლელობით 2014 წლის 11 აგვისტოს. მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში, ბრაზილიაში, სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე ჩატარებული საფეხბურთო ტურნირი, რომლის გამარჯვებული გახდა გერმანიის ნაკრები. ებოლა, ვირუსი, რომელიც გახდა დასავლეთ აფრიკაში ებოლას ცხელების ეპიდემიის მიზეზი. დღეის მონაცემებით დაავადება მიმსხვერპლა დაახლოებით 7000 ადამიანის სიცოცხლე. მალაიზიის ავიახაზები. მომხმარებლები თვალს ადევნებდნენ კომპანია Malaysia Airlines 369 რეისის სამძებრო სამუშაოებს, რომლის ბორძეს იმყოფებოდა 227 მგზავრი და 12 ეკიპაჟის წევრი, და რომელიც 8 მარტიდან დღემდე უკვალოდ გაუჩინარდა. წინასწარი მონაცემებით Boeing 767 მარკის თვითმფრინავი, რომელიც მიფრინავდა მარშრუტით კუალა-ლუმპური-პეკინი, ჩავარდა ინდოეთის ოკეანეში. ფლეშმობ გამოწვევა, რომლის ფარგლებშიც ადამიანები თავზე ისხავდნენ გაყინულ წყალს. Ice Bucket Challenge-ში მონაწილეობა მიიღეს ბილ გეიტსმა, ელონ მასკმა, მარკ ზუკერბერგმა, სტივენ სპილბერგმა და მსოფლიო კულტურის, პოლიტიკისა და მეცნიერების სხვა ცნობილმა წარმომადგენლებმა. შეუძლებელია არ აღინიშნოს, რომ YouTube-ზე ატვირთულ რგოლებს შორის პირველობა გლობალურ Google ძიებაში ერგო სახალისო და ამავდროულად შიშის მომგრელ ძაღლყობობას, რომელიც გახდა horror rgolis Mutant Giant Spider Dog-ის ვარსკვლავი. BlackBerry-ს საკუთარი მომხმარებლებისთვის სასიამოვნო სიახლე აქვს. მისმა განსხვავებულმა და ორიგინალური დიზაინის სმარტფონმა, როგორც იქნა დღის სინათლე იხილა. რამდენიმე თვის ტიზერების შემდეგ კომპანია BlackBerry ოფიციალურად წარმოადგინა სმარტფონის სახელწოდებით Classic. აპარატი შესრულებულია კლასიკური ფორმ-ფაქტორით QWERTY და იმართება ოპერაციული სისტემა BlackBerry OS 10-ის ბოლო ვერსიით. ისევე როგორც Passport, ახალი მოდელი იყენებს დისპლეის Gorilla Glass 3-ის დამცავით. სენსორულ ეკრანს გააჩნია 3.5 ინჩიანი დიაგონალი, ხოლო მისი გარჩევადობა შეადგენს 720x720 პიქსელს. გარდა ამისა აღინიშნება 8 მეგაპიქსელიანი ძირითადი კამერა, 2 მეგაპიქსელიანი ფრონტალური კამერა, ასევე სენსორების სტანდარტული ნაკრები. დანარჩენი ტექნიკური მახასიათებლები წარმოდგენილია შემდეგნაირად: ორბირთვიანი პროცესორი Adreno, ტაქტური სიხშირით 1.5 GHz, 2 GB ოპერატიული მეხსიერება და 16 GB შიდა მეხსიერება გაზრდის შესაძლებლობით, microSD ბარათების მეშვეობით. Classic მუშაობს ბატარეის მუშაობის ოპტიმიზირების მართვის ქვეშ, რაც უზრუნველყოფს smartphone-ის უწყვეტ გამოყენებას 22 საათის მანძილზე. კომპანიის მონაცემებით ეს თითქმის ნახევარჯერ მეტია BlackBerry Bold-ის მოდელთან შედარებით. BlackBerry-ის თქმით, მისი ახალი smartphone-ი მოწოდებულია მიიზიდოს არა მარტო ბრენდის თაყვანისმცემლები, არამედ ახალი კლიენტებიც, რომლებიც ადრე არ იყენებდნენ ფიზიკურ კლავიატურას. კომპანია ირწმუნება, რომ კლასიკის ტრადიციული კლავიატურა 4-ჯერ უფრო ზუსტია ვიდრე მისი ვირტუალური ანალოგები. Smartphone-ი BlackBerry Classic ხელმისაწვდომია წინასწარი შეკვეთისთვის საიტზე blackberry.com $450-ად. მიწოდების დაწყება დაგეგმილია მომავალ კვირაში. ფასდაკლება, შავი პარასკევი. ეს სიტყვები ამერიკაში და არა მხოლოდ ერთმანეთის სინონიმებია, თუმცა Amazon-ი ზედმეტად გულუხვი აღმოჩნდა.
როგორც ჩანს, ამაზონის ბრიტანული ქვედანაყოფის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა ისევ გაიმეოროს შავი პარასკევის მოწყობის ჩვეულება. საქონელზე მაქსიმალური ფასდაკრების დღე, რომლიდანაც იწყება საშობაო ფასდაკლებების სეზონი. გამოცემა The Guardian-მა გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომ ტექნიკური გაუმართლობის გამო ბევრი საქონლის ღირებულება უმსხვილესი ინტერნეტ მაღაზიის საიტზე შეადგინა 1 პენსი. მიუხედავად იმისა, რომ ამაზონის სპეციალისტები შეეცადნენ ოპერატიულად აღმოეფხვრათ უწესივრობა, სააქციო პოზიციების შეკვეთის შესაძლებლობამ დაახლოებით 1 საათი გასტანა. 19-დან 20 საათამდე შუალედში საიტზე ფასის ცვლილება განხორციელდა მხოლოდ იმ გამყიდველების პოზიციებზე, რომლებაც ამაზონთან სამუშაოდ გამოიყენეს პროგრამული უზრუნველყოფა Repricer Express. ამ დროის განმავლობაში ბრიტანელმა მომხმარებლებმა არ გაუშვეს შანსი შეეძინათ არა ერთეული, არამედ ასეულობით სხვადასხვა პროდუქცია პრაქტიკულად უფასოდ. ჩვენ მივიღეთ ზარი კონკურენტისგან, რომელიც დაინტერესდა ვიცით თუ არა, რომ ჩვენი საქონელი იყიდება 1 პენსის ღირებულებით. ხალხი ყიდულობდა პროდუქციას 10-დან 100 ეგზემპლარამდე ოდენობით. მაგალითად, ერთმა კლიენტმა შეიძინა 95 ვიდეო თამაში, თითოეული 13 ფუნტ სტერლინგად, მაგრამ საბოლოო ჯამში გადაიხადა 1 ფუნტზე ნაკლები. Repricer Express მუშაობის ხარვეზის შესაძლოა დამჭდეს მინიმუმ 100,000 ფუნტი სტერლინგი. აგვანდო სათამაშოებისა და კომპიუტერული თამაშების გამყიდველმა მარტილი კორმა. მომხდარი ინციდენტის გამო უამრავმა მაღაზიამ განიცადა უზარმაზარი დანაკარგი, ხოლო მცირე გამყიდველები კი საერთოდ აღმოჩნდნენ გაბანკროტების ზღვარზე, რის მიზეზადაც იქცა შემდეგი ნიუანსი. თუმცა ამაზონმა მიიღო ყველა ზომები ხარვეზის დროულად აღმოსაფრთხოლად, მაგრამ ათობით ან ასობით ათასი განხორციელებული გაყიდვის ანულირება მათ ფიზიკურად ვერ მოასწრეს. შედეგად საქონლის უზარმაზარი პარტია უნდა იქნეს მიწოდებული მათთვის, ვინც პარასკევს საღამოს თუნდაც მათთვის აბსოლუტურად არასაჭირო ნივთები კალათაში დამატება ან ყიდვა მოასწრო, თუნდაც 100 ერთეულის ოდენობით. კომპანია LG მომხმარებელს მალე შესთავაზებს სრულიად ახალი ტიპის ტელევიზორებს. კომპანია LG Electronics-მა განაცხადა იმის შესახებ, რომ გამოფენის CES 2015 სტუმრებს შეეძლებათ ультраმაღალი სიმკვეთრის უახლესი ტელევიზორების ნახვა, რომლებიც შესრულებულია კვანტური წერტილების ტექნოლოგიით. კვანტური წერტილები არის ნახევარგამტარული ნანოკრისტალები, რომლებიც ანათებენ დენის ზემოქმედებით. გამოსხივებული ფერი დამოკიდებულია წერტილების ზომასა და მასალაზე, რომლისგანაც არიან დამზადებული. LG-ის პანელების შემთხვევაში ნანოკრისტალების ზომა ვარირებს 2-დან 10 ნანომეტრამდე. ტელევიზორები კვანტურ წერტილებზე ფერის რეპროდუქციისა და გამოსახულების ხარისხის მიხედვით შედრება OLED ეკრანებს. ამასთან მისი ღირებულება შესაძლებელია იყოს საგრძნობლად მცირე. აღნიშნულია, რომ LG ამზადებს ტელევიზორებს კვანტურ წერტილებზე 55 და 65 ინჩიანი დიაგონალით. მათი გარჩევადობა Ultra HD 4K. ასეთი პანელები გააფართოვებენ LCD LED ტელევიზორების ასორტიმენტს. გამოფენა CES 2015 ჩატარდება 6-დან 9 იანვრამდე ლას-ვეგასში. ახალი თაობის LG-ს ტელევიზორები გაყიდვაში შემდეგი წლის განმავლობაში შემოვა. სათამაშო სამყარო მხოლოდ შუთერებით დიდი ხანია აღარ შემოიფარგლება. ახლა ვნახოთ კიდევ ერთი ვირტუალური სამყარო, რომელიც შექმნა თავად შეგვიძლია. ფრანგულმა კომპანიამ Focus Home Interactive-მა ოფიციალურად წარმოადგინა ქალაქმშენებლობის სიმულატორი Cities XXL, რომელიც წარმოადგენს Cities XL-ის გაგრძელებას. პროექტი მუშავდება სრულიად ახალ გრაფიკულ ძრავზე, ამიტომ ფანებს პირდებიან როგორც ახალ შესაძლებლობებს, ასევე გაზრდილ მასშტაბებსაც. კერძოდ, Cities XXL-ში გეიმერებს ელოდება პლანეტის სხვადასხვა წერტილში განთავსებული 70-ზე მეტი უზარმაზარი რუკა, 1000-ზე მეტი შენობა, რომლის უმეტესობაში შესაძლებელი იქნება იმის ნახვა, თუ რას აკეთებენ ვირტუალური ქალაქების მაცხოვრებლები. ასევე, თუ დაუჯერეთ Focus Home Interactive-ის წარმომადგენლების სიტყვებს, მომხმარებლებს შეეძლებათ ქალაქმშენებლობის ჟანრში ჯერ არნახული დეტალიზირების დონით თბობა. მეტი ყურადღება მიექცევა ქალაქების ეკოლოგიურ მდგომარეობას. მისი გაუმჯობესება შესაძლებელი იქნება სპეციალური პარკინგების, ველოსიპედების გაქირავებისა და უფრო სრულყოფილი ტექნოლოგიების წყალობით, რაც უზრუნველყოფს სამრეწველო საწარმოების მავნე ემისიების შემცირებას. თამაშის გამოსვლის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ტექნოლოგიური პროგრესის გამოყენებით მედიცინა რევოლუციურ ნაბიჯებს დგამს. კიდურის პროთეზი მალე შეიძლება ისეთივე ფუნქციონალური იყოს, როგორც ნამდვილი ხელფეხი. რობოტიზირებული პროტეზები ახალ საფეხურზე გადადიან. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტში ჩატარდა უნიკალური ოპერაცია,
პირველად პაციენტმა მხრების დონეზე ამპუტირებული ხელებით შეძლო ერთდროულად ორივე რობოტიზირებული კიდურის მართვა. ლესბოიმ კოლორადოდან დაკარგა ორივე ხელი 70-იან წლებში ელექტროძაბით მიყენებული სერიოზული ტრამვის შედეგად. ახლა 4-10 წლების შემდეგ მას გაუჩნდა შესაძლებლობა დამოუკიდებლად აიღოს საგნები და შეასრულოს მარტივი მოქმედებები. ოპერაცია მოითხოვა დარღვეული ინერვაციის აღდგენა ქირურგიული მეთოდებით. შემდეგ გარკვეული დროის მანძილზე ბატონი ბოუ გადიოდა რეაბილიტაციას და ვარჯი სპეციალურ კომპიუტერულ სიმულატორზე, რომელიც შენარჩუნებული ნერვების სიგნალებზე რეაგირებისას იძლეოდა მონიტორზე ვირტუალური პროტეზებით მართვის შესაძლებლობას. ამის შემდეგ დადგა გადამწყვეტი ეტაპი: ხელების სრულად შემცვლელი მაღალტექნოლოგიური მოტორიზებული კიდურების გამოყენება. ახლა უკვე გონების ძალის დახმარებით ლეს ბოუს შეუძლია შეასრულოს ისეთი ქმედებები, როგორიცაა გარკვეული საგნების აღება და გადაადგილება. ამასთან პროტეზები უზრუნველყოფენ თავისუფლების დონეების დიდ რაოდენობას. მეცნიერები იმედოვნებენ, რომ დროთა განმავლობაში პაციენტი შეძლებს შეასრულოს შედარებით რთული მოქმედებები და უფრო ზუსტად მართოს რობოტიზირებული მტევნები და თითები. ისურვებდით ისეთი სატრანსპორტო საშუალებით მგზავრობას, რომლის გადაადგილება 4-ჯერ აღემატება ბგერის სიჩქარეს. ბრიტანელები მუშაობენ რაკეტის შექმნაზე, რომელსაც 4 საათში შეიძლება მგზავრების მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მიყვანა, ასევე 15 წუთში ღია კოსმოსში გასვლა. ევროპული კოსმოსური სააგენტოს მიერ ჩატარებულმა ტექნიკურ-ეკონომიკურმა ანალიზმა აჩვენა, რომ ძრავის ახალი ტიპი შეესაბამება კოსმოსური ფრენის ღირებულების შემცირების პროგრამის მოთხოვნებს, რომელსაც ახორციელებს ევროპა. ძრავა Saber, რომელიც იყენებს წინასწარი გაგრილების რევოლუციურ ტექნოლოგიას, შეიმუშავა აეროკოსმიურმა კომპანიამ Reaction Engines. გაზეთი Daily Mail წერს, რომ ახალი ძრავა უნიკალური კოსმოფრენის Skylon-ის საფუძველი იქნება. მოცემული ძრავა უზრუნველყოფს არაძვირადღირებულ და საიმედო ცდომას კოსმოსში, რომელსაც ვერ გაუმკლავდება ვერცერთი სხვა ძრავა. ცნობილია, რომ რაც უფრო მეტია სიმძლავრე, მით უფრო მეტია სიჩქარე. ბონდის თქმით, ახალ რაკეტას შეუძლია ისეთი სიჩქარის განვითარება, რომელიც 5-ჯერ აღემატება ბგერის სიჩქარეს. Reaction Engines იმედოვნებს თავისი ტექნოლოგიის გამოყენებას 300 ადგილიანი თვითმფრინავის შესაქმნელად, რომელსაც ექნება რაკეტა მატარებლის შესაძლებლობები. Skylon-ის სიგრძე შეადგენს 85 მეტრს. ჰორიზონტალური აფრენისა და დაშვების შესაძლებლობა ამარტივებს მის ხელმეორედ გამოყენებას სტანდარტულ რაკეტებთან შედარებით. მაღალი ღირებულების გარდა ასეთ თვითმფრინავს გააჩნია კიდევ ერთი ნაკლი, რომელიც შეიძლება არ მოეწონოს ტურისტებს. Skylon-ს არ გააჩნია ილუმინატორები. ამ პრობლემის გადაჭრა შესაძლებელია პანორამული ეკრანების გამოყენებით, რომელიც მგზავრებს მისცემს გარეთ მიმდინარე მოვლენების ნახვის შესაძლებლობას. Skylon-მა შესაძლოა კონკურენცია გაუწიოს კომპანია Virgin Galactic-ის სუბორბიტალურ კოსმოსურ ხომალდს Spaceship Tools. მოსალოდნელია, რომ Skylon შესთავაზებს იგივე ფრენებს უფრო დაბალ ფასად. მანქანის მართვისას უსაფრთხოების გაუმჯობესება ტექნოლოგიური განვითარების პირდაპირ პროპორციულია. ნახოთ ამჯერად რა სიახლე გვაქვს. საავტომობილო ჯგუფის Jaguar Land Rover-ის სპეციალისტები განაგრძობენ გამჭვირვალობის კონცეფციის განვითარებას ავტომობილებში. ამჯერად მათ შემოგთავაზეს გამჭვირვალე საავტომობილო საყრდენები, შედეგად მძღოლი უზრუნველყოფილი იქნება სრულყოფილი ხილვადობით. ტექნოლოგიის არსი მდგომარეობს მძღოლის ხილვადობის გაზრდასა და ბრმაზონების თავიდან აცილებაში, რომლებიც ქმნიან საშიშროებას მოძრაობის დროს. გამჭვირვალე საყრდენების გარდა კომპანიის სპეციალისტები გვთავაზობენ ტექნოლოგიას Follow Me Ghost Car Navigation, რომელიც მძღოლ საქარე მინაზე აჩვენებს მის ვირტუალურ გამოსახულებას ავტომობილის სვლის გარკვეულ წერტილში. სინამდვილეში საყრდენები გამჭვირვალე არ იქნება, იუწყება რესურსი GizMag. შიგნითა მხრიდან მასზე დამონტაჟდება სპეციალური ეკრანები, რომელზეც მოხდება გარეთ მიმდინარე გამოსახულების ტრანსლირება. ამასთან კომპანიის თქმით გამჭვირვალე ფუნქციები ჩაერთვება მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში. მაგალითად, როდესაც ქვეითი იმყოფება ბრმა ზონაში და მძღოლი ვერ ხედავს მას. არც ისე დიდი ხნის წინ საავტომობილო ჯგუფმა Jaguar Land Rover-მა შემოგთავაზა გამჭვირვალე კაპოტის კონცეფტი. ასევე მათ შექმნეს ვირტუალური საქარე მინა, რომელზეც გამოტანილი იყო მძღოლისთვის საჭირო დამატებითი ინფორმაცია. ვიდეოში შეგიძლიათ იხილოთ ტექნოლოგიების გამოყენება ავტომობილის მწარმოებლისგან. ახალი ტიპის კლავიატურა. რა შეიძლება მასში იყოს ახალი? იმედი მაქვს ჩვენს ნაცვლად ტექსტებს არაკრებს, თუმცა ვარაუდობის გამოთქმას ჯობს ზუსტად გავიგოთ, რასთან გვაქვს საქმე.
კლავიატურებმა, რომლებსაც დღეს ფთავაზობენ სოფლიოს წამყვანი მწარმოებლები, პრაქტიკულად არ განიცადეს კარდინალური ცვლილებები მათი გამოჩენის მომენტიდან. ამის მიუხედავად, არც ისე მაღალი მოთხოვნადობა ძვირადღირებულ პერიფერიულ მოწყობილობებზე სრულიად არ უშლის ხელს ენთუზიასტებს შექმნან რაღაც რევოლუციური, რაც ნამდვილად დააინტერესებს პერსონალური კომპიუტერების აქტიურ მომხმარებლებს. სწორედ ასეთ სტარტაპებს განეკუთვნება Kickstarter-ზე გამოჩენილი პროექტი 101 Touch. 101 Touch – ეს არის სრულიად სენსორული კლავიატურა, რომელსაც შეიძლება ეწოდოს მომავალი თაობის მოწყობილობა, თუ გავითვალისწინებთ შემუშავების პოტენციალსა და მასში ჩადებულ მრავალ ფუნქციონალურობას. კონცეფციის გასაგებად საკმარისია წარმოიდგინოთ თქვენ წინაშე ჰორიზონტალურად გაშლილი სენსორული ეკრანი, რომელიც გახდება თქვენი სამუშაო ზედაპირი, როგორც ტექსტის ასაკრებად, ასევე პერსონალური კომპიუტერის სრულფასოვანი მართვისთვის. 101 Touch-ის შექმნის იდეა გაჩნდა დეველოპერების მიერ იმ გარემოების გაცნობიერების მომენტში, რომ ბაზარზე წარმოდგენილ ყველა კლავიატურას არ გააჩნია გამოყენებისას საკმარისი მოქნილობა, ხოლო მათი შესაძლებლობების ზღვარი იმყოფება კაცრად განსაზღვრულ ჩარჩოებში. ამასთან პრაქტიკულად ყველა ახალი პარამეტრი არის მართვის დამატებითი ორგანოებით კონსტრუქციის გართულება. კლავიატურაში ჩაშენებული ტაჩპადები, ყველა სახის რეგულატორები, ან კლავიშების მრავალრიცხოვანი კომბინაციები. უკანასკნელი თუ გავითვალისწინებთ პროგრამული უზრუნველყოფის თავისებურებებს, აშკარად არუწყობს ხელს კომფორტულ და მოხერხებულ მუშაობას. მოცემულ ეტაპზე Kickstarter-ზე მიმდინარე კამპანიის ფარგლებში მათ უნდა შეაგროვონ თითქმის $281,000. რაც შეეხება სენსორული კლავიატურის თავდაპირველ ღირებულებას, ის ჯერჯერობით ხელმისაწვდომია წინასწარი შეკვეთებისთვის დაახლოებით $200. 101 Touch-ის საცალო ღირებულებამ კი უნდა შეადგინოს $266. დაფინანსების მოძიება საინტერესო პროექტებისთვის ეს სერვის Indiegogo-ს მთავარი ფუნქციაა, თუმცა მისი შესაძლებლობები ფართოვდება. Crowdfunding-ურმა სერვისმა Indiegogo-მ წარმოადგინა ახალი პროექტი სახელწოდებით Life, რომლის მეშვეობით შესაძლებელია პირადი და საქველმოქმედო საჭიროებისთვის სახსრების შეგროვება. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს მკურნალობის, დღესასწაულების, სასწრაფო ხარჯები და სხვა. სერვისის საკომისიო Indiegogo Life-ის გამოყენებისას საკმაოდ მოგრძალებულია, სულ რაღაც 9%. უფრო მეტიც, თუ გადახდა წარმოებს PayPal-ის მეშვეობით, ეს ციფრი მცირდება 4%-ამდე. Indiegogo Life-ზე სახსრების შეგროვება შესაძლებელია შემდეგი კატეგორიების ფარგლებში: მედიცინა, სასწრაფო ხარჯები, დღესასწაულები, მნიშვნელოვანი თარიღები, ცხოველები, რელიგია, სპორტი, ნებაყოფლობითი პროექტები, განათლება. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ Life-ზე უფრო მარტივია კამპანიის შექმნა სტანდარტულ კომერციულ ვერსიასთან შედარებით. Life-ის ჩაშვებამდე Indiegogo-ზე უკვე იყო საქველმოქმედო ხასიათის წარმატებული კამპანიები. მაგალითად, მოხერხდა მნიშვნელოვანი თანხის შეგროვება კიბოთი დაავადებული გოგოს, Ashi King-ის სამკურნალოდ. ახლა წარმატებით შთაგონებულმა სერვისმა გადაწყვიტა გამოყოს ასეთი პროექტებისთვის ცალკე განყოფილება. ჩვენ უკვე გიამბეთ კვირის მთავარი ტექნოლოგიური სიახლეები. ახლა მოვიდა დრო დაგემშვიდობოთ. ერთმანეთ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, 31 დეკემბერს. მაშინ, როდესაც ახალ წლამდე სულ რამდენიმე საათი იქნება დარჩენილი.